გამარჯობა, ჩემო კარგებო, მოდით ერთად ვნახოთ თუ რა სუპერძალა მინდა რომ მქონდეს. აბა, წავიდა. მე მგონი დედებს ყველას გვაინტერესებს რა სუპერძალები უნდა გქონდეს იმისათვის, რომ ბავშვებს გავუმკლავდეთ, თუმცა რაღაცა სუპერძალები ისეთაც გვაქვს, რადგან გავხდით დედები და აბა მოდით ერთად ვნახოთ. ელასტიური. ნუ ელასტიურობა მაინც და მაინც როგორც წესი არ მჭირდება, ამიტომ მე 1000-ზე. Money, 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 just be funny. და რა რა და და money ყველას უნდა, money, money. მესამეზე ტელეკინეზი, ანუ ჩვენ აი ეს რაღაცა დავუშვათ კოლოფი აქედან რო იქით გადავადგილოთ, ან ჩვენ თვითონ რომ გადავადგილდეთ, არ იქნებოდა ცუდი მეორეზე. ეს არის ტელეპორტაცია. ტელეკინეზი, რაღაცა რო გადავადგილოთ და ტელეპორტაცია ჩვენ თვითონ რო გადავადგილდეთ. მეოთხეზე. შემდეგ super intelligence. სუპერ ინტელექტი რომ გვქონდეს. კარგი იქნებოდა, რა თქმა უნდა. პირველზე super speed, სუპერ სიჩქარე, კარგი მეექვსეზე იყოს invisibility, ანუ რო უჩინარი რო გახდე. ხანდახან დედისთვის საჭიროა. Super strength, სუპერ ძალა რო გქონდეს იმისათვის, რომ გაუმკლავდე ყოველდღიურობას და ისეთ რაღაცებს, რაც ჩვეულებრივად ხდება მეშვიდეზე. Flying, რომ ისწავლო ფრენა, გავფრინდებოდი სადმე, თბილ ქვეყნებში, იქნებოდა ძალიან კარგი. Shape shifting, shape shiftings. არ ვიცი რა არის shape shiftings, ვინმე თუ იცის მეცხრეზე რაც დავაყენე, დაწეროს კომენტარებში აუცილებლად. მე ძალიან მომეწონა ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამომიწერეთ და გამიზიარეთ და რა თქმა უნდა შევხვდებით კიდევ ძალიან მალე დროებით.